საინტერესო უკაცრავად. საინტერესო გრაფიკი ეხა თქვენ ხედავთ როგორ როგორ აცილებენ მას ქოლგით. როდესაც ის ახალი მე მგონი არჩეული იყო ამ თანამდებობაზე, მან შემოიღო ესეთი გრაფიკი, რომ ცნობილია, ასე ვთქვათ, დამსახურებული აჭარლების საფლავზე უნდა ევლოთ მის თანამშრომლებს და ესე დადიოთ. უნდა ევლოთ და შემდეგ უკვე ამ ქოლგებთან დაკავშირებით მას მოუწია კომენტარის გაკეთება კვირის პალიტრისთვის მიცემულ, ასე ვთქვათ, ინტერვიუში. მან განმარტა, რატომ არ უჭირავს თავად ქოლგა და რატომ უჭირავს ეს ქოლგა მის გვერდით მდგომ ადამიანს.